ეკა, მოგესალმები პირველ რიგში, როგორ განწყობაზე ხარ? არაჩვეულებრივი, მადლობა. ძალიან კაი, ესე იგი, ამ ვიდეოს ჩვენწერთ კორონა ჯამს. მაგრამ ეს კორონა იმდენ ხანს გაგრძელდა, რომ ვერავინ ვეღარ მიხვდება, რომელი თვეშია ჩაწერილი რა. ესე იგი, მოდი მე შენ თავს წარუდგენ იმ ადამიანებს, ვინც უნდა გიხილოს და გიყუროს. ჩემთვის შენ ხარ ძალიან მაღალი დონის პროფესიონალი შესყიდვების მიმართულებით და როგორც მახსოვს, თითქმის 13 წელი თუ 15 წელია. კი, დაახლოებით. შესყიდვებში ხარ და ესეთი რაღაც გადავწყვიტე დღეს, რომ კონკრეტულად რაღაც ცირე ინტერვიუს ფორმატით წავიდეთ რა. ინტერვიუს ფორმატით და ყველაზე აქტუალურ კითხვებს გავცეთ პასუხი, იმიტომ რომ რატომღაც ეს სფერო შესყიდვების მართვა იჩაგრება. უამრავ ვიდეოს ხედავთ გაყიდვებზე, მარკეტინგზე, ციფრულ მარკეტინგზე და ასე შემდეგ, მაგრამ შესყიდვებზე პრაქტიკულად ქართულ რეალობაში ერთ ვიდეოსაც ვერ მოიძიებ. ამიტომ მე მინდა დღევანდელ ამ ჩვენ ინტერვიუზე ფარ დავხადო, ვთქვათ, რამოდენიმე იმ მნიშვნელოვან კითხვას, რომელიც დარწმუნებული ვარ ნებისმიერ პროფესიონალს აწუხებს შესყიდვებში. პირველი, ალბათ, რასაც დაგისვავდი კითხვას, ეს არის კონკრეტულად აი მოძიების პროცესი. ყველაფერი იწყება მოძიებიდან, ხო? ანუ შემოვიდა დაკვეთა, ვთქვათ, კომპანიისგან, ხელმძღვანელისგან, რომ ჩვენ გვჭირდება აი ეს კონკრეტული ნივთი ან ნივთები. და არის ასაწყობი მთელი პროცესი, დაწყებული მოძიებიდან და ასე შემდეგ, რომელსაც მოგვიანებით ჩავღრმავდებით, მაგრამ აი პირველი მოძიების პროცესში რა უნდა გავითვალისწინოთ იმისათვის, რომ ეს მოძიება იყოს მოკლე დროში ეფექტიანი და რაც თავარია შედეგის მომდენო. პირველ რიგში მადლობა დათო, ჩემთვისაც ძალიან საინტერესოა ეს ფორმატი და მადლობა რომ აქტუალობა შეძინე. ამ საკითხს, ნუ მოძიება პირველი ეტაპია მართლაც, ხო, შესყიდვების ციკლის და ამასთან დაკავშირებით ხაზს გაუსმა ორ მნიშვნელოვან ფაქტორს. პირველი თემა ის არის, რომ შესყიდვების სფეროში მუშაობენ აბსოლუტურად სხვადასხვა პროფესიის ადამიანები და ძალიან ხშირად ისინი არ არიან იმ საქონლის და იმ მომსახურების სპეციალისტები, რისი შეძენაც უწევთ, ხო? ამ შემთხვევაში მექნება კონკრეტული რეკომენდაცია. სანამ მოძიების პროცესს დაიწყებენ, მნიშვნელოვანია, რომ ჩამოაყალიბონ მინიმუმ 5 ტექნიკური კრიტერიუმი აი ამ საქონლის. კი ბატონო, ჩამოწერონ. აი მაგალითად, დანადგარების შემთხვევაში შეიძლება იყოს წარმადობა, სიმძლავრე, გაბარიტები, ხო, გვეტევა თუ არა კონკრეტულ ადგილას. ნუ არ ვიცი, ქსოვილის შემთხვევაში შეიძლება ეს იყოს შემადგენლობა, განქსოვილის სფერი. ანუ კრიტერიუმები ამ საქონლის შესასწავლად და ამავე კრიტერიუმებით ეს კონკრეტული საქონელი უნდა შეადარონ სხვა მომწოდებლის იდენტურ საქონელს. ეს დაგვეხმარება იმაში, რომ ერთი კუთხით შევისწავლოთ გარკვეულწილად ტექნიკურად ეს პროდუქტი და გავიგოთ რითი ფასობს ეს საქონელი და მეორე ზუსტად იდენტური კრიტერიუმებით შევაფასოთ, ხო? ეს არის მნიშვნელოვანი პრინციპი ტენდერის ჩატარების. და მეორე ფაქტორი, რაც მნიშვნელოვანია, ჩვენ თუ გვინდა გავიგოთ და გვჭირდება ორი ბიუჯეტი, ხო? ერთი დაუშვათ ესეთი ბრენდული, გამოცდილი, კარგად ცნობადი საქონლის, მაღალფასიანი, მარტივად რომ ვთქვათ, და მეორე უფრო ბიუჯეტური ვარიანტიც გვაინტერესებს, ნაკლებად ცნობილი ბრენდების. ამ შემთხვევაში უნდა გაკეთდეს აუცილებლად ორი, მოდი შესყიდვების ისტორია დავარქვათ, შედარება უნდა მოხდეს იდენტური ბრენდების ერთმანეთთან. ანუ მაღალი სეგმენტის ბრენდები უნდა შევადაროთ ერთმანეთს და თავის მხრივ შეგვიძლია ცალკე შედარება გავაკეთოთ დაბალი ან საშუალო სეგმენტის იგივე პროდუქციის. აქ, ასე ვთქვა, ტექნიკური პარამეტრები შეიძლება იყოს აბსოლუტურად, შეიძლება გერა უნდა იყოს ერთი ტენდერის პირობებში იდენტური, მაგრამ აქ ყურადღება ექცევა უკვე კომპანიის, ასე ვთქვა, ხარისხს, მის ბრენდს, მის გამოცდილებას და ასე შემდეგ. ბიუჯეტური, ხო, არის სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ლეველის კომპანიები ბაზარზე. იმიტომ რომ თვითონ გაყიდვების ხრიდან სხვათაშორის დავამატებ, როდესაც გაყიდვების მენეჯერებთან მქონია შეხვედრები და ურთიერთობა, ეს არის თემა, რაც ძალიან აწუხებს. იმიტომ კითხვა ისმის ხშირად, ვინ არის ჩემთან ერთად, ჩემი კონკურენტი ვინ არის, ვის მადარე? გაყიდვები მეკითხებიან, იმიტომ რომ სულ აქვთ განცდა იმის, რომ შესყიდვები აქ უშვებს შეცდომას, რომ ადარებს
არა მისი დონის კომპანიას და შესაბამისად გაქვთ განცდა და შიში იმის, რომ შეიძლება მოხვდნენ არათანაბარ პირობებში, არასწორ გარემოში და შესაბამისად შედეგსაც ვერ მივიღებთ ობიექტურს. რა იწოს? ამ შიშს და განცდას არის ალბათ შეიძლება რიგ შემთხვევაში მათი გამოცდილება, რომ ჰქონიათ ასეთი შემთხვევა არასწორად ჩატარებული ტენდერის გამოცდილება და ერთ-ერთ რისკ ფაქტორს ხედავენ სწორედ ამაში და ცდილობენ ასეთი კითხვით და ამის შეხსენებით გადააზღვიონ ეს რისკები. ამიტომ ეს შესყიდვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ძალიან დიდი მადლობა. მაშინ ესეთ კითხვას დაგისვა, რომელიც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე აქტუალურია და მე ვფიქრობ, რომ კარგმა, მოკლედ, შესყიდვებმა შეიძლება ააყვავოს კომპანიამ პირიქით დაღუპოს და დააქციოს. და დააქციოს ერთი ძალიან კონკრეტული ფაქტორი. ეს არის რა რისკები უნდა გავითვალისწინოთ გარდა ტექნიკური მონაცემებისა კომპანიების მომწოდებლების არჩევისას. განსაკუთრებული აქცენტი მინდა გააკეთო უცხოელ მომწოდებლებზე ამ შემთხვევაში, თუმცა საქართველოსიც არანაკლებ რისკიანია, თუ მეტად შეიძლება არა, მაგრამ ანუ როდესაც ფული გრიცხება აბსოლუტურად საზღვარ გარეთ უცნობ კომპანიაში, ანუ რამხელა რისკს წარმოადგენს, დარწმუნებული ვარ, ხშირად ასე ვთქვათ. კი, რა თქმა უნდა, ანუ შესყიდვების ასე ვთქვათ ციკლი განვიხილოთ ხო და მოკლედ რომ თქვა, ეს არის დაუშვათ ბაზრის ანალიზი, უკვე შემდეგ ტენდერების შედეგების შეჯამება, შესყიდვა უშუალოდ რაც მოიცავს მოლაპარაკების პროცესს და ხელშეკრულების გაფორმებას, ნუ გადაზიდვა საერთაშორისო შესყიდვების შემთხვევაში, ეს არის უკვე საბროკერო მომსახურება, საბაჟო პროცედურები და შეიკრა საწყობით ხო, თვითონ ეტაპს თავისი რისკი ახლავს რა თქმა უნდა და ამაზე შეიძლება ძალიან ბევრი ვისაუბროთ, მაგრამ მოდი ეს კონკრეტულად ჩამოვაყალიბოთ ლიბებ ძირითად რისკ ფაქტორებს და როგორ დავისყიდოთ თავი ხო კონკრეტულ რეკომენდაციას. შესყიდვები, გაყიდვები საქმე გვაქვს კომერციასთან და ფინანსებთან. ამიტომ პირველი ეს არის ფინანსური რისკები. რა თქმა უნდა. და ფინანსური რისკების დაზღვევა. ერთი შესაძლებელია აი ამ პირობების ჩვენთვის ხელსაყრელი პირობები თვითონ ტენდერის პირობებშივე ჩავდოთ თავიდანვე. და იყოს ეს ასე ვთქვათ ერთ-ერთი პირობა, მაგრამ აუცილებლად მნიშვნელოვანია და ძირითადია ხელშეკრულებაში და შეთანხმებაში ამის გადაზღვევა. დავალაგოთ გადახდის პირობები ისე, რომ არ მოხდეს ასე ვთქვათ სასწორზე და საბიწონად არ დავდოთ დიდი თანხა. მოხდეს ასე ვთქვათ გადახდის პირობები თლავირება და მეორე შეგიძლიათ აი შეგიძლია მოიყვანო აი მაგალითი, რომ აი საბიწონად ვთქვათ ანუ საავანტა მეორე ფაქტორია ბოდიში თვითონ საბანკო ინსტრუმენტები ხო, რომლითაც ეს სხვადასხვა სახის საბანკო გარანტიები, რაც ასე ვთქვათ მნიშვნელოვანია შესყიდვების მენეჯერი ფლობდეს ინფორმაციას და აქტიურად იყენებდეს ამ. ერთი ჩავშალოთ ორივე თემა ახლა, ანუ საბანკო გარანტიებში, იმიტომ რომ ეგა ერთია, რომ ვთქვათ შეიძლება ჩვენ გვიყურებდნენ შესყიდვების მენეჯერები, რომლებიც წლებია ამ საქმეში არიან, მეორე შეიძლება გვიყურებდნენ იმ სტარტაპების ან ორგანიზაციების დამწყებები, ვინც აი ახლა იდგავენ ფეხთა, რა ვიცი, ზოგმა გადაწყვიტა, რომ მოდი ახლა ეს პროდუქტი შემოვიტანო საქართველოში. რაღაც კაპიტალი მოიძია, მაგრამ შეიძლება აბსოლუტურად ასე უფსკრულში აღმოჩნდეს აი ამ შეცდომების გამო. ამიტომ კონკრეტულად აი საბანკო გარანტიებში, იმიტომ რომ გულწრფელად ვიტყვი, მე ბოლომდე არ ვარ ამას ჩახედული, ბანკით როგორ შეგვიძლია დავიზღვიოთ თავი ეს რო ჩავშალოთ და მეორე კონკრეტულად ხელშეკრულებაში ვთქვათ იგივე ეს კონსიგნაცია თუ რაც არის აი ეს როგორ ლაგდება, ან საუკეთესო ხელშეკრულებას ხო არ გაიხსენებთ, სადაც მაქსიმალურად იყო დაზღვეული მოლაპარაკება. მაქსიმალურად დაზღვეულია, როდესაც შეგისრულეს უკვე ან მოგაწურდეს საქონელი და შემდეგ იხდი უკვე თანხას, როდესაც ხელშესახებია ეს ყველაფერი. როგორც წესი, უცხოელი პარტნიორიც აქეთ ათ ზიდინდობით არ არის ხშირად ასე ვთქვათ გამშრალული და მასაც ჭირდება ამ შემთხვევაში ასე ვთქვათ უნდა მოხდეს დაბალანსება, საავანსო თანხა შეიძლება იქნას გადახდილი მხოლოდ და მოვითხოვოთ ამის საპირწონედ საავანსო გარანტია ამ კომპანიიდან, ეს დაახლოებით, ანუ მოდი ეს ვთქვათ reasonable რო ჩავთვალოთ, დაახლოებით შეიძლება იყოს 20% პარკლებში, 20% მაგ ხო არის 20% დაკარგო.
ეს რისკი არის, მაგრამ ამისათვის აკეთებ წინასწარ ეს ჩვენ საუბრობთ, ოდესაც პარტნიორი შერჩეული გყავს, ხო? ამის წინასწარ აკეთებ მოძიებას, სთხოვ გარკვეულ ფინანსურ დოკუმენტებს, გამოცდილებას, რეფერენსებს, ანუ მისი ბრუნვის შესახებ, პარტნიორების შესახებ, რეკომენდაციებს და გვაქვს საშუალება უკვე, ხო, თანამედროვე, ასე ვთქვათ, პირობებში გადავამოწმოთ, ეს რამდენად ადეკვატურია და მეორე მომენტი, რასაც აქვე ვახსენებ, ეს არის უკვე მეორე სახის რისკს უკავშირდება, ეს არის ხარისხის შეუსაბამოობის რისკი. ხო, რომ ჩვენ ვერ მივიღოთ ის პროდუქტი, რისი მოლოდინიც გვაქვს. და ძალიანაც და მithodes ხო, აზიაში და არაცნობილ ბრენდებთან ეს არის. ამ შემთხვევაში ახლა იდეალურია, რომ ჩვენ საქონლის მიღებამდე შევამოწმოთ საქონელი. საქართველოში ეს მარტივია, ხო? ამ შემთხვევაში შეგვაქვს საშუალება. მაგრამ საერთაშორისო შესყიდვებში ჩვენ ძირითადად ვიყენებთ, თქვა საკმაოდ დიდი რეპუტაციის მქონე საერთაშორისო საექსპერტო ჯგუფებს, რომელთა მომსახურებაც არც თუ ისე ძვირი ღირს და შესაძლებელია მათ შეგიმოწმონ საქონელი ხარისხობრივად, რაოდენობრივად, ჩინეთშივე, ნებისმიერ ინდოეთშივე, ნებისმიერ ევროპაში თუნდაც, ხო? თუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საფრთხილო საქონელია. სანამ თქვენ ამ საქონელს მიიპარებთ, სანამ თქვენ გადაუხდით ღირებულებას, სან და რამდენი პროცენტს დის ხოლმე ეს ხარჯებს? გაჩნია რა სახის დაკვეთა გექნებათ, რა მოცულობის ტვირთზეა, შეიძლება ასე ვთქვათ random inspections ვეძახთ, შემოწმება შეიძლება თავიდან ბოლომდე მოხდეს, ეს აბსოლუტურად თქვენ დაკვეთაზეა, მაგრამ ეს არ არის ის თანხები, რასაც კომპანია ვერ მისცემს თავს უფლებას საპირწონეთ, როდესაც დიდი რისკი გვიდგას. ანუ ეს ფარავს უკვე თქვენს ფინანსურ რისკსაც გარკვეულწილად და ხარისხის შეუსაბამოობის რისკსაც. და ბოლო სახის რისკებში მოყვავდი უკვე თვითონ უკვე ტრანსპორტირების დროს საქონლის დაკარგვის, განადგურების, ხო, ვერ ჩამოსვლის უსვლი, აქ უკვე სუფთად მუშაობს სადაზღვეო, ასე ვთქვათ, პოლისები და სხვადასხვა კომპანიები და ვფიქრობ, რომ დღეს უკვე ეს ახალი არ არის და ყველა სარგებლობს ამომსახურებით. ჩვენ დავაზღვიოთ ეს ტვირთი გადაზიდვისას. დიახ. და აი საბანკო გარანტიები ვახსენეთ წეგან და ბარემ ეგეც რომ განმარტოთ ამ შემთხვევაში, აი ეგ საბანკო მექანიზმი როგორ ჩავრთოთ ხალშეკრულების პირობებში და თქვენი საბანკო, ასე ვთქვათ, აგენტის, ექსპერტის, კონსულტანტის დახმარებით გარანტიები შეიძლება მოითხოვოთ აბსოლუტურად სხვადასხვა სახის, იყოს ეს საავანსო გარანტია, იყოს საშემსრულებლო გარანტია, თქვენ გახსნათ პირიქით აკრედიტივი ამ შემთხვევაში, ეს რა თქმა უნდა ყველაფერი საწონდაწონვა უნდა მოხდეს ფინანსურად თვითოულ საბანკო, ასე ვთქვათ, საბანკო ტრანზაქციას და ამ სერვის თავისი მომსახურება, ამ ყველაფრის გათვლა უნდა მოხდეს საბანკო ექსპერტთან ერთად და მიიღოთ გადაწყვეტილება და შეაფასოთ თქვენი რისკები. ესე იგი, რომ შევაჯამოთ ეს პროცესი, ძალიან მნიშვნელოვანია რა რეპუტაცია გადავამოწმოთ კონკრეტულად, ვინ უწევს რეკომენდაციას ამ კომპანიას, დავიზუდოთ თავი იმ კუთხით, რომ იქ ადგილზე ექსპერტ შევამოწმებინოთ, რამდენად ხარისხიანია პროდუქტი. ამის შემდეგ დავაზღვიოთ ტვირთი ყველა ვარიანტში იმისთვის, რომ ჩამოგვივიდეს და ეს დაზღვევა მე მგონი ანუ არის კარამდე მოტანით, ხო? ხო, სხვადასხვა პირობებით და გადაზიდვას და ყავდეს ესეთი ფორვარდერი, რომელსაც პასუხისგებლობის დაზღვევა აქვს, რომელსაც გამოცდილება აქვს, ამ რომელსაც გამოცდილება აქვს. ძალიან საინტერესოა, აი ფორვარდერების როლზეც კითხავდი, იმიტომ რომ ან ფორვარდერებისაც ჩამოაქვს კონკრეტულად თქვა და უფრო გემებითაც იგულისხმება და უფრო ავტო ნებისმიერი იქნება საზღვაო სახმელეთო გადაზიდვა. იცი როგორ არის ხოლმე, ყოველწლიურად რაღაც სოკოები ვიჩდებიან ახალი სატრანსპორტო კომპანიები და ეს შეხვედრები ტარდება, მაგრამ დრო თვითონ ფილტრავს ამას ყველაფერს. ძალიან ხშირად ეს არის ხოლმე ერთი კაცის კომპანია, რომელიც მძღოლებს უკავშირდება მანქანების ფლობელებს და ასე გიგვარებს, ცდილობს მოაგვაროს ლოგისტიკური პროცესები, რაც გამოცდილება უნდა კონდეს და იცოდეს და ასე ვთქვათ, როდესაც ძლიერი კომპანია ადგას, რომელსაც შეუძლია შემდეგ მოგიგვაროს გარკვეული პრობლემები, რა თქმა უნდა კომფორტია ამ შემთხვევაში. ამდენი საკითხი ყოფილა, ესე გასათვალისწინებელი, ვერც გაყიდვების კუთხით უყურებდი ხოლმე. შესყიდვებსაც ბევრი ფუნქცია გვაქვს. შესყიდვებს მე ვიტყოდი, რომ შეიძლება უფრო ბევრი ვიდრე გაყიდვებს და უფრო როგორი საქმე მგონია, იცი, სადაც იდეალური სიზუსტე არის საჭირო, იმიტომ რომ გაყიდვებზე სულ ამას ვამბობ, რომ გაყიდვების მენეჯერებს ამ შემთხვევაში ბევრი რაღაცები ეპატიებათ ხოლმე.
აი რაღაც ისეთი შეცდომები, რაც მარტივია რო დაფარო. და შესყიდვებში ეს შეიძლება ძალიან ძვირად დაგიშტეს უბრალოდ და აი რა ვიცი, კომპანიის გაჩერების ტოლფასი იყოს და აი საწყის ეტაპზევე დაშვებულმა შეცდომამ შეიძლება არასწორად დაასრულოს ციკლი. მიტყოდი რომ ძალიან დიდ სიზუსტეს ყურადღებას მოითხოვს, მაგრამ ამოდოს პირადად ჩემთვის ძალიან კრეატიული, ასე ვთქვათ, პროცესია და თუ შემოქმედებითად მიუდგები, ამოუწურავი. კი. სფეროა შეთხოვაშიც. ეკა ესეთ რაღაცას კითხავდი რა ხან თემა მოიტანა თან. არის სტანდარტული ლიფტები, რომელსაც მოიპოვე და არის ვთქვათ არასტანდარტული რაღაცა შეკვეთები. ამ შემთხვევაში რა ვქნათ? ანუ რაღაცა არის ჩამოსატანი, მაგალითად რა, გუმბათი ან რაღაც ისეთ უცნაური ვთქვათ ნივთები. რა შვებით? როგორ ვიძიებთ ბაზრებზე? აი როგორ ვიწყებთ აი ამ კუთხით სტრატეგიას როგორ ვალებთ? ხო, ამ შემთხვევაში მოძიების პრინციპი იგივე, აბსოლუტურად. უბრალოდ თქვენ თვითონ ხართ ძალიან ჩვენ უბრალოდ შესყიდვები ვარდება, ნაკლებად კონკურენტული განამოვადა ხანდახან, ასე ვთქვათ, ორი წარმოებელი ან სამი წარმოებელი შეიძლება იყოს მსოფლიოში ამ კონკრეტული ნივთის და ნაკლებად ეძებთ აი ამათ წარმომადგენლებს, იმიტომ რომ არის რაღაცა სპეციფიური ნივთები, რომელსაც ვთქვათ, თუ ყავს წარმომადგენელი, რომელიც ასე ვთქვათ, ტექნიკურადაც დაგვეხმარება კონსულტაციას, გაგვიწევს ჩართულია და ჩახედული ამ ყველაფერში, რა თქმა უნდა, სიამოვნებით და ვისმენთ მათ ასრსაც და მათ გამოცდილებასაც. ხო, წარმომადგენლები, რომლებიც სიამოვნებს უფრო და ხო, რომლებიც ძალიან ბევრია, როდესაც მოდიან შეხვედრაზე და ექსკლუზიურ წარმომადგენლებს ლობიც, ასე ვთქვათ, გვეცნობიან და მე აღმოჩნდება ხოლმე, რომ არც ამის მსგავსთან არა გვაქვს შეხება და ასე ვთქვათ, პირიქით საქონელიც რაღაც 100 და 200%-იანი მარჟით იყიდება იგივე საქონელი, რა თქმა უნდა, აი ეს არის ის მომენტი, როდესაც უკვე განხეთქილება ხდება ხოლმე შესყიდვებსა და გაყიდვებს შორის ამ შემთხვევაში. მოძიების პროცესი და თვითონ პროცესი იგივეა, რა რეკომენდაციაც შემიძლია მოგცეთ განსაკუთრებულ საქონელთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რისკებზე ვსაუბრობდით. აქ ისეთი საფრთხილო ხო, საქონელი, რომლის დაღუპვა შეიძლება ადვილად განადგურებადია, ძალიან სპეციფიური, ასე ვთქვათ, პირობები აქ მოწოდების. რეკომენდაცია იქნება, რომ საერთაშორისო შესყიდვების დროს პირდაპირ დაპირობით შეიძინოთ, ეს ნიშნავს, რომ მთლიანად მოწოდების ვალდებულება გადავიდეს გამყიდველის მხარეს და მან უზრუნველყოს მისი დატვირთვაც, ჩამოტანაც და ასე ვთქვათ, თქვენ შეგიძლიათ მხოლოდ გამბაჟება უზრუნველყოთ უკვე საქართველოში მოწოდების შემდეგ და აი ეს სპეციფიური რისკი დაღუპვის, დაძინების, ასე ვთქვათ, განადგურების შემთხვევაში, ესეც მოლაპარაკების საგანია, რა თქმა უნდა, თქვენვე მაწვდით, მომაწვდით და შემდეგ გადავიხდი, ლოგიკურია აბსოლუტურად და მისაღებია ხშირ შემთხვევაში პარტნიორებისთვისაც. ხო, იმიტომ რომ პრინციპში ისიც დაცულია, იმიტომ რომ ვერ გაიტანო მის ხელშია და მასაც ვერ განაბაჟებ, თუ არ გადაურიცხავ თანხას. ერთ-ერთი რისკი აქვს, რომ შეიძლება როგორც ჩამოიტანა, ისე წახება მოუწიოს, თუ არ გადაუხადეთ თანხა. ესეც ხო არის რეალურად? ან სხვა რეალიზატორის პოვნა? ანუ ამ შემთხვევაში, როდესაც მომწოდებელსაც ეშინია, რომ გზაში არ დაზიანდეს, მისთვისაც მოსახერხებელია ეს ყველაფერი, ჩამოიტანთ, მოგაწვდის საქონელს და ამის შემდეგ მოხდება ანგარიშ წორება. აი წეგანი ხო, წეგანი ჩამოვარდა საუბარი გაყიდვებსა და ესეთი სფეროა მაინც. ხო, ჩემი სფეროა და ესე იგი ამ სფეროს ვერ ავწდები თამაში, ესეთი კითხვა მე და დაგისვა, რომ ძირითადად რა ხრიკებს იყენებენ ხოლმე გაყიდვები? აი რამე ისტორია ხო გახსენდება ისეთი, რომ აი გაყიდვება რაღაცა ხრიკები შეიძლება მიხვდით ამ ხრიკებს და რა გამოგაპარებს ამას, მაგრამ აი რა გაგახსენდება შეიძლება ცოტა ისეთი იუმ სახალისო ისტორიაც იყოს რა. კარგი, მოდი ჯერ სერიოზულად გავცემ პასუხს და ეხლა გამახსენდა ზუსტად ერთი ასეთი შემთხვევა. ძირითადად მოდი ვიტყვი, ზეგავლენის მოხდენას ცდილობენ манипуляция, ხო, ბყალებში. ვადებთან დაკავშირებით. აი, მაგარი ფრაზები მაინტერესებს. ამას ეხლა თუ არ შეიძენთ,
ასე ვთქვათ, არის დაინტერესებული სხვა მხარე გავყიდი და შემდეგ მოწოდების დრო მექნება ორმაგი. ცოტა დაგვრჩა იძახიან, ხო, ამ შემთხვევაში? ხო, ან აი ხლა სტოკში მაქვს და შემდეგ როდესაც ვაწარმოებ, ეს უკვე ცდება ჩემი მოწოდების, ასე ვთქვათ, პირობებს. ამიტომ ამ შემთხვევაში ცდილობენ ხოლმე მოგაქციონ გარკვეულწილად სტრესულ მდგომარეობაში, რომ მალე მიიღო გადაწყვეტილება მათ სასარგებლოდ. ან ძირითადად ხდება ვადებთან მიმართებაში და ეხლა მაქვს ეს ამფასად. აი მარტიდან უკვე ან ახალი წლიდან აუცილებლად შეიცვლება ეს გაძვირდება ნებისმიერ შემთხვევაში. არის შემთხვევები, როდესაც არაფერი არ ძვირდება. და მეორე შემთხვევა არის აი რიტყვდები რამეთოდ ხდები, როდესაც გატყობ. შესყიდვების ინტუიცია. შესყიდვების ინტუიცია. Ну, აქ ახლა მოდი სერიოზულად რო თქვა, არის ხო პარტნიორს თუ იცნობ, არ იცნობ, ახლა წინა გამოცდილებასაც აქვს მნიშვნელობა, ახლა მოდი ასე თქვა, ეს სხეულის ენაც და რაღაც ეს კომუნიკაციის ფორმაც გასცემს ხოლმე ძალიან ხშირად და აი ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ჯამში გაძლევს იმ ინტუიციას, რომ მიიღო გადაწყვეტილება. და მეორე არის ის, რომ დაუშვათ, აი ეს მსგავსი საქონელია შენის არ გჭირდება. და ფაქტიურად განსხვავება არ არის და რატომ უნდა გადაიხადო ზური, მოდი ჩემთან იყიდე, დავშვათ ეს და შეიძლება განსხვავება იყოს ერთი ღილაკი სხვა პარამეტრებში არც გქონდეთ განსხვავება და ამ დროს ის თქვენთვის იყოს მნიშვნელოვანი და სასურველი, მოდი ასე ვთქვათ. აი ესეთი რო იყნოსავენ, რომ ცოტათი გეძვირა, შეიძლება შემოგთავაზონ ოდნა უფრო ია. სხვა ვარიანტი გეუბნება ერთ-ერთია, მსგავს იგივეა, ტყუილად იხტიდი იმაში ბევრს. აი მე ამას. მაგრამ მიხდა რომ იმას მაინც ვერ გაყიდის და იქნება ამაში მაინც გააკეთოს ფული და კი, ამ შემთხვევაში სიფრთხილეა საჭირო და ტექნიკური ასე ვთქვათ, მხარდაჭერა შესყიდვების მენეჯერისთვის მნიშვნელოვანია, ტექნიკური სტაფის და სპეციალისტების ჩართულობაც, რომ ეს ნიუანსები დაიჭიროთ და ერთად გაიაროთ და რა შეეხება იუმორით თუ შევხედავთ, მქონდა ასე ვთქვათ შემთხვევა, როდესაც აზიელმა მომწოდებელმა იმის დასადასტურებლად, რომ აუცილებლად ვადებში დაგვიმზადებდა საქონელს და 24 საათიან რეჟიმში ამუშავებდა თავის თანამშრომლებს, გადმოგიგზავნა ფოტომასალა, სადაც ეს ბნელ, ასე ვთქვათ, სამქროში ეს მუშები მუშაობენ პროჟექტორების ქვეშ და მოკლედ ამუშავებენ ამ საქონელს და დაავიწყდათ ის მომენტი, რომ კადრში ჩანდა მეორე დარბაზი, სადაც დღიშუქი შემოდიოდა სარკვლიდან, შემოდიოდა დღიშუქი და ნუ ეს ახლა რაღაცა სახალისო დამოკიდებულება შეიძლება თვითონ მათრახით ეთქა თავის თანამშრომლებს. ასე აი აქამდეც კი მიდის ფანტაზია გაყიდვების. კი. გასაგებია, ძალიან საინტერესო. ეკა, წამოვიდა ტვირთი. კი ბატონო, გავითვალისწინეთ ყველაფერი, ავაღებინეთ პასუხისგებლობა. ძალიან საინტერესოა გზაში კონტროლი ტვირთის. როგორ ვაკონტროლოთ, რა მექანიზმებით, ერთი ვიცი რომ რაღაც რომელ კომპანიას მოგადამზით მოკლედ შესაბამისი ტრეკინგ კოდი გაქვს. და თქვა ჩაწერდა სად არის შენი ტვირთი, ხედავ რომ იქ ვადებში არ დაგიგვიანდეს, იქ დროში არ დაგიგვიანდეს. ეს კონტეინერების შემთხვევაში უფრო საზღვაო ან available როცა გაქვს საჰაერო გადაზიდვისთვის, იძლევა ონლაინ კონტროლის საშუალება. სახმელეთოზე ესეთი სისტემა არ გვაქვს. როგორ ვაკონტროლოთ გზა და გზა? მაგალითად რომ არ დაგიგვიანდეს, მაგალითად რომ რა ვიცი, ლოგისტიკა ძალიან რთული სფეროა და როდესაც მთხოვენ განსაზღვრო ზუსტად როდის ჩამოვა ჩემი საქონელი, ძალიან რთულია და არაპროფესიონალურია გასცე კონკრეტულად რიცხვებით და დღეებით პასუხი და ჩვენ ასე ვაკეთებთ ხოლმე, ვიღებთ არა განსაზღვროთ კვირას, კვირის ასე თქვა და აი ამ კვირის განმავლობაში ჩამოვა, იმიტომ რომ პლუს მინუს ლოგისტიკა ძალიან ორიც არა მეტიც ძალიან ასე ვთქვა რთული პროცესია და აბსოლუტურად ისეთი სიტუაციები შეიძლება აღმოჩნდეს ხოლმე, რაც არ იყო წინა კვირის განმავლობაში, არ იყო სეზონურობაზეც არის დამოკიდებული, მით უმეტეს ახლა ამ პანდემიის დროს საზღვრები იყო ჩაკეტილი და ბევრად უფრო შენელებული იყო ტვირთბრუნვა და მოძრაობა როგორც საჰაერო ასევე სახმელეთო.
კონტროლი მარტივად ეავეიბილების და ასე ვთქვათ კონსამტების, ასე ვთქვათ საკონტეინერო გადაზიდვისთვის ეს ყველაფერი ონლაინ კონტროლდება. რაც შეეხება სახმელეთო გადაზიდვისთვის რაპორტინგი და კომუნიკაცია თქვენს ასე ვთქვათ ფორვარდერთან, რომელიც ვალდებულია ჩაგაყენოთ საქმის კურსში და თვითეული ასე ვთქვათ გაუთვალისწინებელი სიტუაციის წარმოქმნის შემთხვევაში ჩაგაყენოთ საქმის კურსში და თქვენთან ერთად მიიღოს გადაწყვეტილება. კი ბატონო, მაშინ ესეთ რაღაცას ვიტყოდი, არის პროდუქცია, რომელსაც ერთჯერადად იძენ და დიდად არ გაღელვებს, მაგრამ არის პროდუქცია, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი შენთვის პრაქტიკულად, შენი კომერციული ციკლი ამ პროდუქცია აწყობს. ეს კითხავს დაგისვავდი, როგორ დავალაგოთ გრძელვადიანი ურთიერთობები მომწოდებლებთან, გრძელვადიანი პოზიტიური ურთიერთობები. ანუ შენის მხრივ რას იყენებ ხოლმე? ერთია, რომ ისინი ცდილობენ, რა თქმა უნდა, რომ მოკიდონ და არის თქვა ბევრი მიწვევა ქვეყნებში და ასე შემდეგ, რომ თქვა განახონ პროდუქცია, როგორ იწარმოება. ეს მარკეტინგული კამპანია. ეს მარკეტინგული, აბსოლუტურად. მეორე არის, შენი ინტერესიც არის, რომ კარგ მომწოდებლებთან ქონდეს გრძელვადიანი ურთიერთობა. ამ შემთხვევაში შენ სულთა ადამიანური კუთხით რას აკეთებ ხოლმე, ან სულთა ტექნიკურად? ზოგადად ამ ურთიერთობების და პოლიტიკის კომპანიასთან ჩამოყალიბებისას, ხომ ხა ვიცით, რომ არსებობს ესეთი ორი ძირითადი მიდგომა, win-win პოზიცია და win-lose, ხო? ამ შემთხვევაში გრძელვადიან ურთიერთობებზე და პარტნიორობა დავარქვათ, არის საუბარი. მნიშვნელოვანია, რომ ორივე კომპანია იყოს, ორივე მხარე იყოს დაინტერესებული, მათი ინტერესები ესში შედიოდეს, ერთმანეთის მხარდაჭერა და გრძელვადიანი ურთიერთობა, ხო? ამ შემთხვევაში ცალსახად win-win პოზიცია მნიშვნელოვანი, მაგრამ მე უნდა ვხედავდე მზაობას და სურვილს გაყიდვების მხრიდანაც ამისას, სამართლიანობას. წინააღმდეგ შემთხვევაში, როგორც კი მე იქ გადავამოწმებ და მივხვდები, რომ ეს სარგებლობა, რა თქმა უნდა, გადამერთება ავტომატურ რეჟიმში, მეორე რა თქმა უნდა ნდობა კლავს ამას და გადაერთვება აბსოლუტურად win-lose პრინციპზე, რომ მე მაქსიმალურად დღეს ვიყიდო ეს ჩემთვის მისაღებ ფასად და ასე ვთქვათ, ბოლომდე მივიყვანო ეს შეთანხმება. მაგრამ როდესაც აეწყობა ეს ურთიერთობა და დავლაგდებით და პარტნიორები ვართ, გარკვეული ეტაპის მერე მხარეები დუნდებიან ხოლმე. ეს ეხება როგორ შესყიდვებს, ასევე გაყიდვებს. და საერთოდ დიდ განსხვავებას ვერ ვხედავ ამ ორ მხარეს შორის, რეალურად შედეგი ერთი გვინდა მივიღოთ, ხო? ამ შემთხვევაში და სულაც არ არის, ასე ვთქვათ, დაპირისპირებული მხარეები. ამიტომ არ უნდა მივცეთ მოდუნების საშუალება გაყიდვებს ამ შემთხვევაში შესყიდვებმა. პერიოდულად აუცილებელია, თუნდაც პარტნიორის არსებობის შემთხვევაში, გადამოწმდეს ფასები, მოხდეს ისე ფასთა გამოწმება, რომ ბაზარი იცვლება, ტექნოლოგიები იცვლება, მოცემულობები იცვლება. არ დამიენდო ბრმად, მიუხედავად ძელვადი. მიენდო, არა, ისიც უფრო ფორმაშია, იმიტომ რომ რატომღაც არასოდეს დროთა განმავლობაში ისეთივე კარგები ვერ არიან, როგორც თავიდან იყვნენ. მაშინ ეს დასასრულისკენ რო წავიყვან ჩვენი ეს ინტერვიუ, ესეთ ძალიან საინტერესო შეკითხვას დაგისვამ, კულტურული თავისებურებები ქვეყნებში, თუ შეგიძლია რამოდენიმე ესეთ кейსიც გაიხსენო, ანუ სხვადასხვა ქვეყნებს სხვადასხვა ხალხი ყავთ, კულტურები და სხვადასხვა მიდგომა ჭირდებათ. და ძალიან საინტერესოა, თუნდაც შეიძლება თუნდაც ერთი ისტორია და ვის როგორ აზიელებს, საერთოდ სხვა ტიპის ხალხი, ამერიკელები სხვა, იტალიელებს სხვა ცეცხლი აქვთ და ისტორიები კი გაგუაბრავი და ხო, ეს მნიშვნელოვანი თემაა, თუ ასე ვთქვათ, ვეხებით საერთაშორისო შესყიდვებთან და საერთაშორისო ურთიერთობებთან გვაქვს შეხება, როგორც მინიმუმ ეს ასე ვთქვათ სიამოვნებს პარტნიორს, რომ ეს ვიცნობ მის ასე ვთქვათ კულტურულ თავისებურებას. როგორ დაახასიათებთ მაგალითად აზიელებთან რა უნდა გავითვალისწინოთ? ვთქვათ იტალიელებთან რა უნდა გავითვალისწინოთ? ის გამოყავ იტალიელებ და ევროპელებს. მოდი ასე ვიტყოდი რა, ანუ ვთქვათ, ჩრდილოეთისკენ არსებული ქვეყნები არის უფრო ასე ვთქვათ მოწესრიგებულები. აქ ზოგადად რამოდენიმე ფაქტორს ვეტყვი, ვიტყვი რაც მნიშვნელოვანია, რომ მივხვდეთ ვისთან გვაქვს
საქმე, ხო? ეს არის თვითონ სოციუმი და საზოგადოება ამ ქვეყნის, დავუშვათ. გულისხმობ იმას, რომ ეს არის ინდივიდზე მორგებული საზოგადოება თუ კოლექტიური. ხო? ანუ გადაწყვეტილების მიღების კუთხითაც ჩვენ ერთთან მუშაობთ თუ ეს ჩართული კოლექტიური decision making აქვს ამ შემთხვევაში? კი. ეგა ალბათ ყველაზე ესეთი თავარი კითხვა, რაც არის რა კრიტერიუმებით იღებს საბოლოო გადაწყვეტილებას შეისყიდო თუ არა ესა თუ ის პროდუქტი. რო შევაჯამოთ, ხო, ჩვენ დღეს საუბარი. იცი რა, მე პატარა შესავალივით გავაკეთებ შესყიდვების მართვის კურსს, როდესაც ვატარებთ, იქ ესეთი ასე ვთქვათ სავარჯიშო. ხო. და ვთხოვთ მონაწილეებს, შესყიდვების მენეჯერებს, ჩამოთვალონ კურსზე, ჩამოთვალონ სავარჯიშო ასეთი ტიპის, ჩამოთვალონ კრიტერიუმები მომწოდებლების, რა კრიტერიუმითაც აფასებენ ისინი თავის მომწოდებლებს, ხო? ასე ვთქვათ, სასურველი და კარგი მომწოდებლის კრიტერიუმები და ეს კრიტერიუმები იყოფა ხოლმე სუბიექტურ და ობიექტურ კრიტერიუმებად და ძირითადში რა ხდება, მთავრდება ფაქტიურად ერთნაირი შედეგით 60-40%-ულად რო გითხრა სუბიექტური კრიტერიუმების სასარგებლოდ. კი, ადამიანური ფაქტორი იმარჯვებს. და მთავრდება ჩემი აღშფოთებით და შეშფოთებით, იმიტომ რომ ეს არის უკვე ჩემთვის სიტუაცია, როდესაც გაყიდვების მენეჯერის პროფესიონალიზმი უსწრებს შესყიდვების მენეჯერის პროფესიონალიზმს. 1:0 იწერება. კი. და კრიტერიუმები, რომლითაც შეფასება ხდება, აუცილებლად უნდა იყოს ობიექტური და გაზომვადი გადაწყვეტილების მიღების დროს. ეს არის კრიტერიუმები, როგორც არის ფასი, ხარისხი, ვადა, გადახდის პირობები, საგარანტიო პირობები და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა, ადამიანები ვართ და სუბიექტურ მომენტს საერთოდ ვერ წავშლით ჩვენ, მაგრამ ეს შეფასებაც სუბიექტური დამოკიდებულების უნდა იყოს ობიექტურ გარემოებაზე დაყრდნობილი. ანუ რას გულისხმობ, იცი, მე ეს, ასე ვთქვათ, ამ გაყიდვების მენეჯერთან კომფორტულად ვგრძნობ თავს და ვურთიერთობ და მირჩევნია, იმიტომ რომ აი შარშან რომ მქონდა პრობლემა კონკრეტულად, ხო, აი ამ პროექტთან დაკავშირებით, მაქსიმალურად დაგვეხმარა, დამატებით მოგვაწოდა, კონსულტაცია გაგვიწია ასე შემდეგ, მაგრამ მე ეს, ასე ვთქვათ, გაყიდვების მენეჯერი ჩემთვის კომფორტულია საურთიერთობოდ, იმიტომ რომ კვირაობით ტენის ვთამაშობთ ერთად. ეს არის აბსოლუტურად სუბიექტური, არა გაზომვადი და არა არგუმენტირებული მომენტი. ამიტომ ტენდერის და ფასთა გამოკითხვის, ასე ვთქვათ, შედეგები შესყიდვების კუთხით ვამბობ, რომ აუცილებელია იყოს ობიექტური. მაშინ დავამატებდით, რომ ალბათ არის რაღაც დისტანცია, რომელიც არ უნდა დაარღვიო და სამსახურეობრივი ეთიკაც ამას გულისხმობს, სამსახურეობრივი ეთიკა და კომუნიკაცია. კი ბატონო. ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ მე როგორც ვთქვი, ამ თემაზე ბევრად უფრო ჩაღრმავებულად საუბრობ შესყიდვების მართვის კურსზე, რომელიც იმართება ხოლმე საერთაშორისო გაყიდვების ინსტიტუტის ეგიდით და სხვადასხვა კომპანიის ან დირექტორები არიან, ან შესყიდვების მენეჯერები და უკვე პრაქტიკულად გადასცემ თქვენ და იქვე ხდება ამ ყოველ გამოცდილების გაზიარება. გამოცდილების გაზიარება. ძალიან კარგი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ამდენი ინფორმაციისთვის მეც ასე მოვედი, უფრო მეტი ვიცი ყოველ შემთხვევაში შესყიდვების პროცესზე და რა ვიცი, მე მგონი, ვინც გვისმინა და გვიყურა, მეც უფრო გაერკვა თავისებურებებში შესყიდვების მართვის. დიდი მადლობა თქვენ. წარმატებით. კარგად, ასე, წარმატებით.